ჰეი, მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ეს არის გამერმასტერი და დღეს ვიღებთ მესამე თუ მეოთხე ეპიზოდს აღარ მახსოვს. და ესე იგი მეგობრებო, დღეს ჩვენი ვიდეო იქნება აი ასეთ ტექსტზე. ავაწყე რა ვნახე და ასეთი დექი და დავაყენე, მოკლედ ჩემი დექში შედის ლავა ჰაუნდის დექია. ლავა ჰაუნდი, მეგა მინიონი, მინიონები, ეროუსები, ბელუნი, ფრიზი, ელექტრიკ კოლექტორი და გობლინ გენგი. მოკლედ მეგობრებო, შოპში არ მომსვლია ლეგენდარი, ძალიან ცუდია. და ესე იგი ესეთ ჩელენჯი დავიწყე და ვერ დავხურე, მაგრამ 4 მოგებაზე ავედი. არა უშავს, კარგი ფული ავიღე, 8000 თუ რაღაც ასეთი. და ესე იგი დღეს ვითამაშებთ 2 vs 2 battles, მაგრამ შენ უნდა გაჩვენოთ ესეთი რაღაცა. მოკლედ, ვითამაშე ესეთი ხელი და ესე იგი მოწინააღმდეგეს აი ესეთი რაღაცა ქონა და მეგობრებო, აი არა ეს არ არის, ეს მეორე არის, აი ეს არის პრინცესა, ყავდა level 3-ზე, რაც არის ძალიან გასაკვირი, რადგან რავი, level 3 პრინცესა არასდროს არ მინახია, ყოველ შემთხვევაში ბათილში 6 ლეველიანი გობლინ ბარელი, რაც ძალიან მაგარია და 9 ლეველიანი ჰოგი. შეუჩერებელია ჰოგი რა. მოკლედ მეგობრებო, გადავიდეთ ახლა შეტევაზე. მოკლედ მეგობრებო, ერთი წამი დავაპაუზებ ვიდეოს და დაგიბრუნდებით ახლავეს. მოკლედ დაგიბრუნდით მეგობრებო, ცოტა ხმაური იყო იქ და არ მინდოდა რომ გამფუჭებოდა ვიდეო. და მოკლედ მეგობრებო, მოდი შევდგეთ 2 vs 2 ჩელენჯს, მოდი აქ მეგობრები ყავს, არა. კოჩი ვითამაშოთ. ესე იგი მოწინააღმდეგე ჩვენიანს ყავს, როგორც ხედავთ, გრეივიარდის დექი თუ გოლემის დექი. მეგრევე დაიწყო გოლემით, შეცდომა დაუშვა. მოდი აქ გობლინ გენგი დავუსვათ, მანაც გობლინ გენგი დასვა. რამდენი ლეველიანი გობლინ გენგი ყავს? აქ მეგა მინიონი დავსვათ. არა უნდა დამესვა. არა. მაგრამ არა უშავს, მოკლედ თამანას მეგა მინიონი გავყოლა, აქ ლეველიანი ელიტები. აქ ბელუნი გავყოლოთ. და კარგია მეგა მინიონი რომ არ მოკვდა. აი აქ 18 ლეველიანი მეგობრებო. შეხედეთ 9 ლეველიანმა ეროუსებმა ვერ მოკლა. ეს ძალიან მაგარია 12 ლეველიანები. მოკლედ, რა თქმა უნდა ვიგებთ ძალიან დიდი უპირატესობით. რა თქმა უნდა ჩემიანი დასვა ელექტრიკ კოლექტორი და მოდი აი კიდევ კარგი რომ არ დავსვი. აი აქ ცოტა ხა გაგვიჭირდება მოგერიება. არა, შესანიშნავად მოვიგერიეთ მეგობრებო. თითქმის არც დაურტყიეთ თაუერზე. და მოკლედ ახლა 2x ელექსირზე დავიწყებ უკვე ლავას გაშვებას და ნახავთ თუ როგორი იქნება ლავას და ბელუნის ისა, მაგრამ ლავა და ბელუნი როგორი იქნება ერთად? მეგა მინიონი. არა. აქ უკვე აღარაფერი აღარ ყავს და ეს თაუერი დავკარგეთ. ელექტრიკ კოლექტორი გააკეთოთ ყვილად. აი აქ კლონი დააგდო და ვსიო, აგვიღეს თაუერი. 3-ზეც შეიძლება აგვიღონ, მაგრამ მოდი აქ ეროუსები გავუკეთოთ. მათ ყავთ 12 ლეველიანი მინიონები. ამიტომ აი არა ვერ მოკლავს შენი ეროუსები მაგას. კარგით რა, და დიდი შანსი ქონდა მოგების და შეიძლება ახალ წავაგოთ დიდი შანსი. აქ კარგად დასვა გობლინ გენგი, კარგი იყო, მაგრამ მეორე თაუერს დავკარგეთ. მოკლედ მეგობრებო, ეს ძალიან კარგი დექია უბრალოდ თუ
ორი ვერსიაში არ გაგიმართლათ, ბათელში გაგიმართლებთ ან სხვა იმაში ჩელენჯებში ან ასეთ რაღაცეებში, მაგრამ ახლა აქ შეიძლება აღების შანსი არის, მაგრამ არაფერი არ ყავს შვენი იმსა გობლინგენგს თუ გავუშვებთ. დაეროუსებენ ან რამეს იზამენ და ვსიო. არა, მაგრამ მეორე თავერს ვერ აუღებთ და ძალიან ცუდია. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი ერთ ბათელს გავაკეთებთ და ვსიო. ეს შეწყდება ჩვენი ვიდეო. დასრულდება. და გადავიღებ როდესაც გადავიღებ, როდესაც ვიყიდი, უბრალოდ შემიშალა ბოდიშით, როდესაც ვიყიდი რამე ლეგენდარს, არა აქვს მნიშვნელობა რა მოვა, მთავარი ახალი იყოს, ყველა კარგი ლეგენდარიდან ჩამოსასვლელი, ინფერნო არ გამიხარდებოდა და სპარკი მარტო. თორე ყველაფერი გამიხარდება ახლა, რომ მომივიდეს აქ ექსკიუშენერი დასვა. მოდი ამან ლავაზე გადაიტანო სხვა დღება. არა პრინცი დასვა ამასიო. ეს მკვდარია უკვე ვსიო. აქ მოდი დავფრიზოთ. და ვსიო, შესანიშნავია. აი აქ უკვე ვსიო. აი ეს თაუერი ვერ ავღეთ, მაგრამ ცოტაც დავაკლებთ, კი, ცოტა დავაკელით. მაგრამ აქ დიდი არაფერი, აქეთ თაუერზე უფრო მეტი დავაკელით ვიდრე აქეთ მეგა მინიონით. ესე იგი გამოშვეს გობლინგენგი, აქ ჰეროუსები, აქ გობლინგენგი დავსვათ. კარგია. ესე იგი მეგობრებო, თუ ავალთ ამ ვიდეოში 5 ლაიქზე ძალიან გამიხარდება და მეტი სტიმული მექნება, რომ გადავიღო ვიდეოები. ესე იგი, მოდი დავიწყოთ ლავა აქედან, იმიტომ რომ ამ თაუერს უფრო დიდი სიცოცხლე აქვს. გავაყენოთ ბელუნი და გავაყენოთ რა თქმა უნდა მინიონები, რადგან მას ყავს ინფერნო დრაგონი. აქ ელიტებს თუ გაუშვებს, მე ამას მივანდევნებ, მაგრამ კარგი აქ ჯობია რომ გავუშვათ, იმიტომ რომ აქ ძალიან თითქმის აუღებთ თაუერს, ასე ვთქვათ. აი აუღეთ, აქეთ თაუერს აუღეთ. შესანიშნავია. მოკლედ მეგობრებო, ძალიან მაგარი დექია, დააყენეთ. და არ მგონია რომ ამ დექით წააგოთ. არ ნაცე ვარ და ძალიან ამწიათ ასებით. უკინაღამ ჩამოვარდი არენიდან იმის დექით, მეგა ნაითის დექით. დავაყენე ეს დექი და მოვიგე ეგრევე. ამიტომაც იხმარეთ ეს დექი და რავი რა. ყოველთვის ამართლებს ლავას დექი. მოკლედ, არ დარჩებით წაგებულები ამ დექს თუ დააყენებთ. აი golden chest-ი მოგცა. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო. ავიღეთ 3 კრაუნი და ლაიქეთ ვიდეო და აკომენტარეთ. მოგწონთ თუ არა ჩემი ვიდეოები და რავი. აბაჰე და აბაჰო.